აზერბაიჯანის პირველი ლედი ბათუმში პირველად მეჰრიბან ალიევას მეგზურობას სანდრა რულოვსი უწევს. აზერბაიჯანისა და საქართველოს პირველმა ქალბატონებმა უკვე მოინახულეს გონიო აფსაროსის მუზეუმ-ნაკრძალი. მეჰრიბან ალიევა გონიოს ციხის ისტორიით და წყალგაყვანილობის სისტემით დაინტერესდა. მან ძეგლის უნიკალურობის შესახებ საჩუქრად წიგნებიც მიიღო. მოგვიანებით პრეზიდენტების მეუღლეებმა ბათუმის პიაცას მოედანი დაათვალიერეს და აჭარაში უკვე განხორციელებულ და განსახორციელებელ პროექტებს გაეცნენ. ძმები ნობელების ტექნოლოგიური მუზეუმის დათვალიერების შემდეგ სანდრა რულოვსმა და მეჰრიბან ალიევამ ბათუმის ევროპის მოედანი მოინახულეს. ქალბატონი მერიბან ხანუმი აქ არის პირველად საერთოდ ბათუმში. ძალიან მოსწონს ეს ქალაქი. თქვა რომ მაგონებს მაგალითად იტალიას, მაგონებს რამდენიმე უბანი მაგონებს ჩემს ბაქოსო, რაღაც ასეთი გარემონტებული ქუჩები. ძალიან მოეწონა ის პროექტები, ჩვენ ვანახეთ რა პროექტებს ვანხორციელებთ აქ, რა სასტუმროები, რა გასართობი ცენტრები, რა კონსერვატორია, რა სკოლები და ასე შემდეგ შენდება და ძალიან სტამბეჭდავია, რა თქმა უნდა, ბათუმი ისედაც სტამბეჭდავია. ჩვენ ვაჩვენე გონიოს ციხესიმაგრე, რომელიც რომანული პერიოდიდან მოდის, ანუ ჩვენი პირველი საუკუნიდან.